19 სამი ახალი შემთხვევა დაფიქსირდა რუსთავში, აქედან 2 ერთი ოჯახის წევრები არიან. მამაკაცი ეროვნული ბანკის თანამშრომელია, ხოლო მისი მეუღლე გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ჯგუფის თანამშრომელია. ეპიდემიოლოგების მიერ გრძელდება სავარაუდო კავშირების მოძიებაც. რაც შეეხება მესამე შემთხვევას, ის რუსთავის საკრებულოს დეპუტატის მცირეწლოვანი შვილია. საკრებულოს წევრის ოჯახის ბავშვთა უფიქსირდა კორონავირუსი, დედას და დანარჩენ ბავშვებს საბედნიეროდ არა და იქაც მდგომარეობა საკმაოდ მსუბუქია და ნორმალურად მიდის დინამიკა.